დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლოს სტუმრებთან ერთად სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი ქალბატონი მერი დაუშვილი და დემოგრაფიისა და მოსახლეობის აღწერის სამმართველოს უფროსი ბატონი პაატა შავიშვილი იმყოფებიან ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ მოგიწევთ. დაიწყო 5 ნოემბერს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა, ხო? უკვე ძალიან ბევრ ოჯახში იყვნენ გამოკითხვაზე და ვთქვათ, აი მოტანილი გავს თქვენ იქამდე საუბრობდით, სანამ შემოვიდოდით ეთერში, კეპი ეს აღწერის, ხო? ამა ასეთ ფორმაში ჩაცმულ ადამიანებს შეუძლიათ გაუღოთ თავისუფლად კარი, ხო, ოჯახში. გვითხარით, აბა ეს 2 დღის შედეგი როგორია? როგორ მიმდინარეობს გამოკითხვის პროცესი? მე უნდა აღვნიშნო თავდაპირველად, ჩემთან იყვნენ რომ მე გადაგიხავთ. მადლობა, ძალიან მოწესრიგებული, ძალიან ამ ფორმაში იყვნენ. ძილობიანი, ძალიან, ესე იგი პროფესიონალი გოგონა, არ შეიძლება ეს თქვენამდე ჩაატარეს ეს ტრენინგი და ძალიან ცოტა კარგი სტაბილურობა დატოვეთ და ჩვენ ამოწერვი პასუხები გავეთით ოჯახმა, რა თქმა უნდა. სასიამოვნო, მადლობას მოგახსენებთ მიწევისთვის. მოგახსენებთ, რომ ტრენინგები ჩაუტარდა, 10000-მდე აღწერი არის დატრენინგებული, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა ინდივიდუალურად შევიდეს ოჯახებში და ჩაატაროს მოსახლეობის აღწერა. რასაკვირველია, მათი ატრიბუტიკა განსხვავდება ჩვეულებრივი მოქალაქისგან, მათ თავზე უნდა ეხუროთ ეს კეპი, რომელზედაც უშუალოდ ლოგო არის აღწერის გამო. მომეცხრო მოხსენებმა, როგორც აუცილებლად უნდა ქონდეთ ბეიჯი. ესე იგი ატრიბუტიკა, რომელსაც კი ბატონო, ეს არის ჩანთა, რომელსაც დააქვთ მათ კითხვარები და რომელიც მათთვის ერთ-ერთი ნიშანია და ბეიჯი. უბრალოდ აქ მე გავამახვილებ ყურადღებას, რომ ეს ბეიჯი ძალაში აპირადობის მოწმობასთან ერთად და ნებისმიერ შემთხვევაში თუ რომელიმე ოჯახს თქვა ეჭვი შეეპარება, შეუძლია აპირადობის მოწმობა მოთხოვოს და დაადაროს, იმიტომ რომ აქ წერია მათი სახელი გვარი და ხელმოწერა არის და აპირადობას უნდა ემთხვეოდეს. სწორედ ამ ატრიბუტიკ ტესტურებიან ამ 15 დღის განმავლობაში 19 ნოემბრის ჩათვლით ჩვენი წარმომადგენლები თითოეულ ოჯახს და შეავსებენ კითხვას. ალბათ კითხვით მნიშვნელოვანია თქვენთვის, საკმაოდ ძალიან მოცულობით. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. კი ბატონო, საკმაოდ მოცულობითი კითხვარია, 4 ფორმისგან შედგება. პირველი ფორმა არის უშუალო ჩინამეურნეობაში არსებული წევრების შესახებ ინფორმაცია. იმიტომ რომ შეიძლება ერთ ჩინამეურნეობაში ვთქვათ ერთ დიდ ოჯახში 2 ოჯახად ცხოვრობდეს ადამიანები, ნუმერაციით ხდება მათი ჩაწერა. ასევე იმ საცხოვრისის პირობები, თუ რომელ საცხოვრისშიც ისინი ცხოვრობენ, რომელ წელს არის აშენებული, როგორია მათი პირობები და ასე შემდეგ. მეორე ფორმა არის პერსონალური მონაცემების ფორმა, სადაც უშუალოდ უკვე ყველა ოჯახის წევრზე ინდივიდუალურად უნდა შევიცეს მონაცემი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემებია, გარდა იმისა, რომ სახელი, გვარი, პირადობის ნომერი, ასაკი, ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორია, აი ეს ფორმა არის, ასევე განათლების მდგომარეობა, როგორია, მოქალაქეობა, აღმსარებლობა, როგორია მათი, ანუ ეს დასაქმებულები არიან ისინი თუ არა. ანუ ყველა მიმართულებით აიწერება ადამიანს. უბრალოდ რასაკვირველია, ჩვენ შემოსავლებს არ ვეკითხები. ანუ ზოგადი მონაცემები მათ შესახებ და ეს ყველა ინდიკატორი საბოლოო ჯამში როცა გაერთიანდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, უმცირესი ტერიტორიული ერთეულის დონეზე ჩვენ გვეცოდინება რა სიტუაცია არის ქვეყანაში. ჩვენ გვეცოდინება დაუშვათ რამდენი რა ასაკის ადამიანი ცხოვრობს, რა აღსარებლობის რამდენი ადამიანია მუშაური და საქმეები და შემდეგ. სრული ვიქნება სახელი. რასაკვირველია და ჩვენ მონაცემების ხარისხი მთლიანად დამოკიდებულია იმ ოჯახების თვით შეგნებაზე, ვისთანაც ჩვენი აღწერი შედის და ამიტომ ჩვენ ყველა მოქალაქეს მოუწოდებთ პირველ რიგში, რომ შეუშან აუცილებლად ოჯახებში აღწერები და მათ ხარისხიანი ზუსტი და სანდო ინფორმაცია მიიღოთ. ჩვენ დაფიქსირდა ჯერჯერობით ამ ეტაპს გავსრო, რომ არ შეუშვა ან არის და თქვა კითხვას თავიანთ აღწერში შეეპარა, იგივე თქვენ სამშობლოში შეიძლება რამე ცრუობს ან დაუშვათ რომ მე ოჯახის წერ 60-ს გავსი ფაქტით უნდა. ესეთ რა არის ობიექტიერო ხარი კითხარი საკვა ელია შესაძლოა მიზნით რომ დიდი ხანი. ეგეთ რა არის? უბრალოდ არის ესეთი სიტუაცია, რომ ჩვენ მაღალმთიანებში უკვე ჩავატარეთ, იმიტომ რომ ამინდობის გამოშელება ვერ მიიღეთ. კი ბატონო, და ამიტომ მაღალმთიან რეგიონებში 4 რეგიონი იყო, ანუ ყაზბეგში, მესტიაში, დუშეთის ექსთომში და კახეთის ომალოს ჩემში ჩატარდა. იქ ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ძალიან კმაყოფილები ვიყავით, რომ მოსახლეობიდან გამოპასუხება იყო 100%-იანი. ეს 2 დღე უკვე რაც დღეს მე 3 დღე დაიწყო აღწერა მიმდინარეობს, ჯერ
მოსაზრებით ჩვენ ესეთი დიდი პრობლემა არ შექმნია ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ვარ. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მოქალაქეებს რომ შეუშენ, იმიტომ რომ არის გვაქვს ჩვენ ესეთი შემთხვევები, როდესაც თქვა წინასწარი შემოვლები ჩავატარეთ, როდესაც წინასწარი შემოვლები ჩვენ ჩავატარეთ 2013 წლიდან 14 აპრილამდე. მე პირველიდან 3 ნოემბრამდე ჩავატარეთ შემოვლები, რომელიც ემსახურებოდა უშუალოდ იმას, რომ ოჯახებისთვის სასურველი დრო შეგვეთანხმებინა. აი ამ პერიოდებში მოიწეს რა დროს შეიძლება მოხდეს. კი ბატონო, აი ამ პერიოდში დაფიქსირდა. ყველაზე პრობლემული მაინც თბილისი არის, იმიტომ რომ რეგიონებში ჩვენ ნაკლებად გვაქვს ეს პრობლემა. დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც თქვა სურვილი არა აქვთ, რომ აღწერი შეუშენ და სწორედ ამიტომ მოუწოდებთ მოქალაქეებს, რომ თითოეული ინდიკატორი ძალიან მნიშვნელოვანია. მე აი პატა მერე დანარჩენ ფორმებს განაცხობს. იმდენად მნიშვნელოვანია, რომ როდესაც საბოლოო ჯამში დაითვლება ეს მონაცემები, თითოეული ჩვენი ოჯახისთვის იქნება პრიორიტეტული, იმიტომ რომ სახელმწიფო აი სწორედ ამ მონაცემებით განსაზღვრავს სამომავლო გეგმებს. ყველას მოუწოდებთ ჩელოში, იმიტომ რომ სადღეგრძელოდ შეგვიყვარს საუბარი, რამდენი ვარ და იმდენი ვარ, გავიგოთ რეალურად რამდენი ვარ. ამას ემსახურებას აღწერ. აი თქვენ მინდა კითხოთ, დავუშვათ, აი ძალიან საინტერესო კიდე მან წარმოგიდგენი გაქვთ, ხო? ეს ეს არის ფორმა ემიგრანტის შესახებ, ალბათ. აი ეს მეორე მეკითხა, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოს ოჯახებია, სადაც შეიძლება რამდენიმე წევრია ემიგრანტი. ეს ამ გამოკითხვაში ალბათ არ შედის, თუ ამასაც აღწერთ. მოსახლეობის რაოდენობაში, ფაქტიურ რაოდენობაში, მუდმივ მოსახლეში რა თქმა უნდა არ შედის, მაგრამ ალბათ საერთოდ ადამიანია გასული ქვეყნიდან ალბათ საინტერესო უფრო ზუსტი ციფრი არ არსებობს, არის ექსპერტული შეფასებები 1 მილიონი, ზოგი ამბობს 100,000, ზოგი 200,000, ამიტომ ამ აღწერით გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა რომ დავადგინოთ ემიგრანტთა რაოდენობა, არა მარტო რაოდენობა, არამედ მასშტაბურად საკუთრივ რომელ ქვეყნებში არიან გასულები, ამიზნით არიან, აერონების ხალხია გასული, საკმაოდ საინტერესო ალბათ მათი განათლების დონე. აერონებაც არის, ხო ამ გამოკითხვაში? რა თქმა უნდა, აერონებაც არის, რამდენი აერონი ხო ალბათ ხალხმა მე მიმძანა, ასე აღსარებლობასთან დაკავშირებით საინტერესო ალბათ, რა თქმა უნდა, რამდენი მართმადიდებელი ყოს, რამდენი მუსლიმია მოსახლეობა, როგორ არის ეს ტერიტორიულ ჯგუფში განაწილებული. ამასთან ერთად ფორმა 2-ში, იგივე ინდივიდუალურ კითხვაში ასევე არის კითხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ. ეს პირველი აღწერა, როდესაც ესეთი ტიპის კითხვები ჩაიდო და საინტერესო ამ ხალხის სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა, მათი ოჯახური სტრუქტურა და ასე შემდეგ. და ასევე ერთ-ერთი ძირითადი კითხვარი არის ასევე სოფლის მეურნეობის აქტიურობასთან დაკავშირებული კითხვები, რომელიც პირველად ხდება ჩვენი აღწერების ისტორიაში, როდესაც მოსახლეობის აღწერას მიიღება სასოფლო სამეურნეო აღწერა. საკმაოდ მოცულობითია ინფორმაცია, საკმაოდ დიდი ინფორმაციას ვიღებთ შინამეურნეობების ოჯახების საკუთრებაში და სარგებლობაში არსებული მიწის სტრუქტურა არის, რამდენი სახნავია. პირუტყვის ალბათ, ხო? პირუტყვის რაოდენობა, დიახ, ფრინველის რაოდენობა, ასევე არის ხეხილის რაოდენობა და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო და დიდი ინფორმაცია შეგვიძლია მოიპოვოთ აი ამ კითხვაზე. ეხა ერთი შეკითხვა გამიჩნდა მე, როცა თქვენი წარმომადგენელი ზანდებოდა ჩემთან. ეხლა მე მოვალ 5-ში ამ ამ დროს და თქვენ უნდა მითხრათ 4 საღამოს 12 საათზე ვინც ხვდებოდა ოჯახში. შესაძლოა მე მყავს წუმარი 20 ქვეყნიდან ჩამოსული, რომელიც არ არის საქართველოს მოქალაქე, არის დროებით ჩამოსული. ეს ადამიანი შედის თუ არა ამ გამოკითხვაში, თუ არა დაუსახელო და უნდა უთხრათ თუ არა. აი ამ კუთხით რა ხდება? უნდა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ აღწერის მეთოდოლოგია ითვალისწინებს ერთგვარ ფოტოგრაფირებას 4-დან 5 ნოემბრის ღამეს, ასე ვთქვათ, კოსმოსიდან სურათი რო გადავიღოთ საქართველოს, ალბათ ეს ადამიანი დაფიქსირდებოდა იქ საქართველოში თქვენთან სტუმრად. ამიტომ აღწერის მეთოდოლოგიიდან და ზუსტი გაანგარიშებიდან გამომდინარე, აუცილებლად საჭიროა ყველა ოჯახმა გაიხსენოს, ვინ იმყოფებოდა მასთან 4-დან 5 ნოემბრის. ხო, მაგრამ შესაძლოა ეს ადამიანი მე წავიდეს, ხო და ამით ჩვენ ხო როგორ ვარქოთ? როგორ ვარქოთ? რამდენი ჩვენ ვარქოთ, რომ რამდენი ცხოვრობს საქართველოს ბატონო, ხო? შეიძლება იმ 4-ში ღამეს მოხდეს გასწავლა და 1-200,000 კაცი იყოს შემოსული საქართველოს ბატონო. კითხარები ითვალისწინებს ამ საკონტროლო. ამით შეგვიძლია დავუშვათ. ხო, რომ ცხოვრობია თუ სტუმარია. ახლა და მიხდებული, ამიტომ ჩვენ რაღაც გაორმაგების თავიდან ასაცილებლად კითხარი და ასევე მონაცემთა დამუშავება ითვალისწინებს ნებ შემდგომში უკვე ესეთი გავრების თავიდან აწყობთ. მე დავამატებ უბრალოდ რაი ნათელი მოვფინოთ ამას. საქართველოს მოსახლეობაში მუდმივ ცხოვრობ მოსახლეობაში აღიწერება ის ხალხი, ვინც 12 თვის განმავლობაში ცხოვრობდა საქართველოში, ან თუნდაც ჩამოსულია 5 დღის წინ თქვა აღწერამდე. მაგრამ ის კითხვარი შევსების დროს გეუბნება, რომ მე უახლოეს 12 თვე ვაპირებ საქართველოში ყოფნას, მაშინ აღწერთ მათ როგორც საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ფასეგები აცოდნობა. ერთი კითხვა გამიჩნდა
იმდენად დეტალური ინფორმაცია გროვდება ოჯახების შესახებ და მათი ოჯახის წევრების შესახებ, რომ ალბათ ბევრს არ უნდა, უნდა რომ ეს იყოს კონფიდენციალური და როგორც ვიცი არის, ხო, ეს ინფორმაცია არ ხდება გასაჯაროებული. ზუსტად ამაზე ყოველთვის ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას ოფიციალური სტატისტიკის კანონის, საქართველოს კანონის შესაბამისად, 23 მუხლის შესაბამისად, ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც პერსონალურ მონაცემებს წარმოადგენს, არის კონფიდენციალური. აქედან გამომდინარე, ინდივიდუალურად ყველა ოჯახებიდან მიღებული ინფორმაცია არის კონფიდენციალური და დაცულია კანონით. სწორედ ამიტომ მოუწოდებთ ჩვენ მოქალაქეებს, რომ ნუ შეეშინდებათ, მოგვაწოდონ ზუსტი ინფორმაცია იგივე ემიგრანტებს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ემიგრანტები არალეგალურად არიან წასულები და ოჯახებში არის იმის საშიშროება, რომ აი ეს ინფორმაცია არავითარ შემთხვევაში. ყველაფერში საშიშროებას ხედავენ, ეს არის ბუნებრივი. არავითარ შემთხვევაში მსგავსი კანონი არეგულირებს. უბრალოდ როდესაც დადგებათ, რომ გამოქვეყნდება მონაცემები, ეს გამოქვეყნდება აუცილებლად კრებსითი ნაერთი მონაცემები. არავითარ შემთხვევაში. და აი როდის გვექნება დაახლოებით ჩვენი ზღვაცოდინება რა პერიოდში ამ შედეგებს, როდის გავიგებთ ამ ეტაპზე ამ წლის მონაცემებით, რამდენი ვარ საქართველოში მცხოვრები? 2015 წლის აპრილი არის არაუგიანეს თარიღი, როდესაც წინასწარი მონაცემები უნდა გამოვაქვეყნოთ მუნიციპალიტეტებისა და თვითმმართველი ქალაქების დონეზე და ქალაქების დონეზე. წინასწარი რაოდენობა მოსახლეობის, ხოლო 2016 წლის აპრილში კანონის ჩვენ გვავალდებულებს არაუგიანებს 2016 წლის აპრილისა გამოვაქვეყნოთ უკვე საბოლოო მონაცემები. საინტერესო, როდის ჩატარდა ბოლოს გავსი აღწერა და რამდენი ვიყავით მაშინ საქართველოს? ეს ძალიან ცოტათ რჩება, მოკლედ რო გვიპასუხოთ და რამდენ ხანში ერთხელ ხდება საჭიროება ზოგადად ეს. მოგახსენებთ, რომ აღწერა დაახლოებით 10 წელიწადში ერთხელ უნდა ტარდებოდეს, 10-წლიანი რაუნდები, ან 5-ზე დამთავრებული, ან 0-ზე. ბოლო აღწერა ჩატარდა 2002 წელს და ამ პერიოდისთვის საქართველოს დაფიქსირდა 4.4 მილიონი ადამიანი. ძალიან საინტერესო ამდენ ვიქნები. დიდი მადლობა მოგზანებისათვის გასულ წარმატებებზე. კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ყველას, რომ აუცილებლად გავუგეთ კარი, გაიცეთ ყველა კითხვაზე პასუხი, ესაა მნიშვნელოვანი ჩვენი ფოკუსის, რომ გავიგოთ რამდენი ვართ რეალურად საქართველოს. უმეტესი მადლობა. დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი ქალბატონი მერი დაუშვილი და დემოგრაფიისა და მოსახლეობის აღწერის სამმართველოს უფროსი ბატონი პაატა შავიშვილი გვესაუბრებოდნენ პირდაპირ ეთერში.